ხო, ეს მნიშვნელოვანი კითხვა იმ თვალსაზრისით, რომ ხსნის ასევე მოტივაციებს, ასე ვთქვათ, ორივე მხარისა, როგორც თავად რუსეთის მხრის, ასევე ჩვენი ამ კეთილგანწყობილი პოზიციისა, ოფიციალურ დონეზე გულისხმობ ხდება. ეს ასე ვთქვათ, ემთხვევა ან სინქრონშია, შეიძლება ასე ითქვას, იმ აქტიურ მუშაობასთან, რომელიც შეეხება კანდიდატის სტატუსისთვის ბრძოლას. ამ ზოგადად ევროინტეგრაციულ პროცესს აქვს ორი ძირითადი განზომილება, ხო, უსაფრთხოების და პოლიტიკური და პრაგმატული, ასე ვთქვათ. ორივე მიმართულებით ჩვენ ვცდილობთ ახლა, რომ ეს მთავარი წინაღობები გავარღვიოთ, რაც აქამდე გვქონდა ბარიერებად ევროინტეგრაციის გზაზე, და ორივე მიმართულებით დამაზიანებელი ხდება, ასე ვთქვათ, აი ეს ჟესტი, ასე ვთქვათ, აქ ცალკე გასაზომია პრაგმატულად რა საკითხები დადგება ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებში, მიმოსვლის თვალსაზრისით თუ ეკონომიკური ურთიერთობის თვალსაზრისით, მაგრამ პოლიტიკურ დონეზე, როგორც დემოკრატიზაციის კუთხით, ისე უსაფრთხოების კუთხით, ფაქტია, რომ ახალ ბარიერა დამოიზარდა, დაახლოება, კონცეპტუალური დაახლოება ორ პირდაპირ ვთქვათ მტრულ სახელმწიფოს შორის. ჩვენთვის რუსეთი არის უმთავრესი ეგზისტენცია ალურიც და უსაფრთხოების მიმართულებით უმთავრესი საფრთხე, შესაბამისად ჩვენი ქვეყანა ხდება უფრო მოწყვლადი, რაც თავისთავად სიგნალია ბრიუსელისთვის იმ თვალსაზრისით, რომ აი ეს ქვეყანა, რომელიც აი ამ ხელა რისკების წინაშე დგება და ტენდენციურად კიდევ უფრო უახლოვდება რუსეთს, შეიძლება კიდევ უფრო მეტ ტვირთად წარმოისახოს, ასე ვთქვათ, ბრიუსელის თვალში, მით უმეტეს თუ თავად საქართველოში პოლიტიკური ელიტა, მართველი პოლიტიკური ელიტა ისეთი განწყობებით დახვდება ბრიუსელს, როგორითაც ის ახლა არის. მაგალითად გულისხმობ იმას, რომ საქართველოს მთავრობისთვის აღმოჩნდა, რომ რუსეთთან ამ ტიპის დაახლოება არის იმაზე მისაღები, ვიდრე ველოდით სამართლიანობისთვის უნდა ითქვას. გამომდინარე, იმდენად ოფიციალურ დონეზე დაფიქსირდა მიმღებლური პოზიცია პუტინის ამ გადაწყვეტილების მიმართ, რომ ცხადია ტენდენციურად სიგნალი ხდება უკვე ეს ევროინტეგრაციული პროცესისთვის, პროცესის წინააღმდეგ. აქედან გამომდინარე, აქ ძლიერდება ისე ჭვები, რომ ჩვენ ისევ არათუ ნაბიჯებს ვდგამთ პოლიტიკურ დონეზე ევროინტეგრაციისთვის, არამედ თითქოს აი ამ ბარიერებს, რაც ამ გზაზე იქნება, მივესალმებით კიდეც. აქ ერთი ნიუანსი აუცილებლად უნდა აღვნიშნო დასკვნის სახით ამ პასუხზე, რომ პირდაპირი კავშირი რამდენად არსებობს, ხადია ეს კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშ არის სავიზო რეჟიმის გაუქმებასა და ევროინტეგრაციის პროცესის წინწაწევას შორის, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, პოლიტიკურ დონეზე ის თუ როგორ პოზიციონირებს ჩვენი სახელმწიფო უსაფრთხოების რისკების მიმართ, ასევე დემოკრატიზაციის და ზოგადად პოლიტიკური ნების თვალსაზრისით, ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენი ქვეყნის წინწაწევაზე ევროინტეგრაციის მიმართულებით. ნინო, თქვენ წერდით, რომ რუსეთს ჩვენ რაღაცაში დაუჭირდით. ამაში რას გულისხმობდით? აქ მთავარი საკითხი უფრო ლოჯისტიკაზეც შეიძლება, მთავარი აქცენტი უფრო სწორად გაკეთდეს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ამავდროულად დაიწყო ძალიან აქტიური საუბარი სანქცირებულ ავიაკომპანიებზე, ასევე იმ ტექნიკაზე, ასე ვთქვათ, რომელსაც რუსეთი აი ამ სანქციებში მოქცეული საავიაციო სისტემა, ასე ვთქვათ, უსფერო ვერ იყენებს ან აღარ იყენებს ისე ეფექტიანად, როგორც ვთქვათ, ომამდელ პერიოდში, დასანქცირებამდე პერიოდში. აქედან გამომდინარე, შესაძლებელია ეს ახალი სადერეფნო ველი გაჩნდეს, ასე ვთქვათ, საქართველოს სახით რუსეთსა და დანარჩენ ამ ეტაპზე მისდამი ლოიალურად განწყობილ სამყაროს შორის. ცხადია, ეს მიმოსვლა აქამდე ისედაც არსებობდა, ჩვენ ვიცით, რომ ჩვენთან რამდენიმე ტალღა იყო მიგრაციული, ვთქვათ, იყო ამავდროულად სომხეთში გადასვლის შემთხვევები და ასე შემდეგ, მაგრამ აი ახლა ეს გზა უკვე ორმხრივად ბევრად უფრო გამარტივებულია. ეს ნიშნავს იმას, რომ მეტი მოძრაობა, ორმხრივი მოძრაობა ორ ქვეყანას შორის მეტად ხელშეუწყობს აი იმ იზოლაციის გახსნას, რომელშიც დღეს რუსეთი არის მოქცეული. მიუხედავად იმისა, რომ ეს ერთი შეხედვით უმტკივნეულო, ვთქვათ, 90-დღიანი ტექნიკურად 90 დღიანი ნებართვა არის, ძალიან ბევრი თვალსაზრისით სხვადასხვა შეიძლება ეს შეეხოს ტვირთებს, ან შეიძლება მუშახელის მოძრაობის მომენტი გამარტივდეს, ასე რომ აი ამ ახალი სადერფნო ზოლი ჩნდება რუსეთისთვის, შეიძლება პატარა დანარჩენ მსოფლიოსთან დასაკავშირებლად, მაგრამ მაინც დამატებითი და გამარტივებული, რაც ცხადია ჩვენ პრესტიჟზე დადებითად არ აისახება და ხელს მხოლოდ რუსეთს აძლევს ამ შემთხვევაში.
შემთხვევაში. აი ჩვენ საუბრობთ იმაზე, რამდენად შეიძლება საფრთხე დაემუქროს საქართველოს ევროინტეგრაციას, ალბათ ეს არის საკვანძო საკითხი ამ საკითხთან ამ თავარ ამბავთან მიმართებით. რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას დასავლეთმა? შესაძლებელია თუ არა ველოდოთ სანქციებს? სავარაუდოდ უშუალო დასანქცირება ჩვენი მხარის ან აქამდე რა პრინციპითაც სანქციები იდება ამ ტიპის გახსნა, ასე ვთქვა, დაახლოება უშუალო დასანქცირების მიზეზი შეიძლება არ გახდეს, თუმცა ჯერ კიდევ უნდა დაველოდოთ როგორი იქნება გადაწყვეტილების მიღების პროცესი თავად როგორც ბრიუსელში, ისე ვაშინგტონში. თუმცა ჩვენ მოვისმინეთ უკვე განცხადებები იმის შესახებ, რომ ეს სანქციები, რომლებიც უკვე არსებობს რუსული კომპანიების, გადამზიდი კომპანიების თუ სხვადასხვა ლოჯისტიკური მიმართულებით, შეიძლება ავტომატურად გადმოიღვაროს, ასე ვთქვათ, იმ შეიძლება ჩვენს აეროპორტზე, რომელიც მიიღებს ხო ამ ფრენებს ან იმ ახალ ვთქვათ მუშახელის იგივე მოძრაობაზე, რომელიც უკვე დასანქცირებულია, მაგრამ ფაქტი იქნება, რომ ჩვენ ამას ხელი შეუწყეთ ხო უფრო მეტად. ყოველ შემთხვევაში მივესალმეთ ეს სამართლიანობისთვის, ისიც უნდა ითქვას, რომ ეს პუტინის მხრიდან ცალმხრივად ჩვენზე არადამოკიდებული გადაწყვეტილება ერთი შეხედვით, თუმცა ის თუ რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ და მათ შორის დასავლეთს ამ ეტაპზე, აი ამ პოლიტიკური კონიუნქტურის შექმნა, რომ ეს არ არის მისაღები არც გეოპოლიტიკურად, არც პოლიტიკურად, არც საერთაშორისო საფრთხეების თვალსაზრისით და მათ შორის არც ორმხრივი სტრატეგიული ურთიერთობების თვალსაზრისით, როდესაც შენ აჩვენებს შენ მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს, რომელიც რუსეთთან ომშია დღეს ერთ-ერთ მთავარ სპოდიში უკრაინას გულისხმობ ამ შემთხვევაში, აჩვენებ ამ ჟესტს, რომ უფრო მეტად უახლოვდები რუსეთს, ცხადია ეს არ არის პოლიტიკურად პოზიტიური ჟესტი, თანაც ისეთი ზრდადი პოლიტიკური აქტორისთვის, როგორიც არის უკრაინა. აქამდე ჩვენი თანა მოძმე, ასე ვთქვათ, ევროინტეგრაციულ პროცესში, რომელსაც ისედაც ჩამორჩით ტექნიკურად, ეს ფაქტია, მაგრამ ალბათ ახლა უფრო გაუარესდება ეს მდგომარეობა. აქედან გამომდინარე, ალბათ ეს სიგნალი დასავლეთიდან, პოლიტიკური სიგნალი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ მათ დააფიქსირონ, რომ ეს გეოპოლიტიკური ნაბიჯის სახით არ არის მაინც და მაინც მისაღები ჩვენი მხრიდან, როგორც იმ ქვეყნის მხრიდან, რომელიც ასპირაციულად მიისწრაფის ევროინტეგრაციისაკენ.